Ça dérache là, ouais. Ça regarde. ისა მოგესალმებით მეგობრებო, მე ლადო ვარ, ეს ჩემი არხია. იცით რომ ჩემ აღზე ვარეკლამებ უძრავ ქონებას. ამ ჯერზე ჩვენ ახლა ვიმყოფებით დიდ დიღომში. დიდ დიღომში ვიმყოფებით. ესე იგი, აქ იყიდება მიწის ნაკვეთი 1100 კვადრატული მეტრი. აი დაგანახებთ, ახლოს სიახლოვეში უკვე მშენებლობები არის. ამ ქუჩაზე რო შემოვედით, დასახლებულია ეს ქუჩა. რა ქუჩაა ბატონო იაგო? დავით ბატონიშვილის ქუჩიდან არის შემოსასვლელი ამ ნაკვეთთან. აი მე ახლა შევეცდები, რომ აი გაჩვენოთ, აი ნახეთ, დააკვირდით, საძირკველია ამოღებული. აი საძირკველს გაჩვენებთ, კარგად დააკვირდით. საძირკველის გვერდზია, აი ნახეთ, გავწიე კამერა. გამოვწიე კამერა, 1100 კვადრატული მეტრია, 1100 კვადრატული მეტრი. აი რა მანძილზეა სახლი, დასახლებული შენობა, ნაგებობა. აი ნახეთ, ორსართულიანი, გვერდზე იქით ერთსართულიანი და რო გამოვცდით კიდევ ამ გზას რო გამოვცდით, აქაც მიმდინარეობს მშენებლობები. აი საძირკველი აქ ჩაყრილი, მოტანილია ბიტონის ისინი. მესამე და მეოთხე შორის არის დიდი ღომში შემოსახვევი. დავით ბატონიშვილის ქუჩიდან შემოვდივართ ამ ნაკვეთში, იყიდება 1100 კვადრატული მეტრი. საუკეთესო ნაკვეთია გამოდგება მშენებლობისთვის, აგერ ნახეთ აშენებული სახლები. კომუნიკაციებს რაც შეეხება. ესე იგი, დენის სტოლბებს ხედავთ. მიყვანილია თითქმის. დენის სტოლბები არის. დენი არის მიყვანილი. წყალიც არის მიყვანილი. წყალი იქნება მიყვანილი. ხო, კომუნიკაციები არის მიყვანილი. აი ეს ადგილას იყიდება 1100 კვადრატული მეტრი და რა შევპირდეთ ჩვენ მომავალ მყიდველს? ნახევარი შეიძლება რომ გაიყიდოს მოლაპარაკების შემთხვევაში. მოლაპარაკების შემთხვევაში, ესე იგი, თუ იქნება ორი მსურველი, შეიძლება ნახევარი. ორი მსურველი, აი როგორც მე პატრონი ახსენებს, ორი მსურველი თუ გამოჩდება, ძირფასო მეგობრებო, შეიძლება გაიყიდოს ორ ნაწილად, შეიძლება გაიყიდოს ნახევარი 500 ლარს ნახეს, ადავიდა ის მანქანა. აი სადადის მანქანა. იქ რაღაცა აშენებული. იქაც აშენებენ უკვე მიდი შენობლებები, ნელ-ნელა იქით რაც იწყება შენობლებები, ზემოთ აშენებულებია. კი. აი ესეთი მიწის ნაკვეთში გაჩვენეთ. დიდ დიღომში მესამე და მეოთხეს მიკროსთან არის შემოსახვევი, გიმეორებთ. დავით ბატონიშვილის ქუჩიდან შემოდის ეს ადგილი, სადაც იყიდება 1100 კვადრატული მეტრი. ფასი იქნება შეთანხმებით, ტელეფონი იქნება მიწებული ვიდეოს ქვეშ. ჩვენი სააგენტო, ლადო სახლების სააგენტოს ნომერია 593-16-53, მაგრამ ფოტო და ვიდეო რეკლამის ქვეშ იქნება უშუალოდ მეპატრონის ნომერი. მეპატრონს დაუკავშირდებით, გაიგებთ ფასს და დანარჩენ ინფორმაციას. პირადად გეკნევათ კავშირი უშუალოდ მეპატრონესთან. ამჟამად გემშვიდობებით, ჩართვა მქონდა დიდ დიღომიდან. დავით ბატონიშვილის ქუჩის მიმდებარე მდებარეობდა ეს ნაკვეთი, სადაც მე ახლა გაჩვენეთ. დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. უყურეთ ლადოს არხს, გამოიწერეთ ჩემი არხი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.